სამთავრობო ცვლილებებს ამერიკის ელჩი ეხმაურება ბასი მოკლე კომენტარით შემოიფარგლა და თქვა რომ მისმოსაზრებაზე მეტად უფრო საინტერესოა რას ფიქრობენ საკადრო ცვლილებებზე საქართველოს მოქალაქეები. I think we have to wait and see what additional მნიშვნელოვანია დავალოდოთ საბოლოო სახით როგორ იქნება კაბინეტი წარმოდგენილი პარლამენტში დასამტკიცებლად მაგრამ ნაკლებად საყურადღებოა რას ფიქრობ მეტად მნიშვნელოვანია ის თუ რას ფიქრობს საქართველოს მოსახლეობა